გადაცემის ამ ნაწილში ჩვენი სტუმარია ირაკლი ხვადაგიანი, ისტორიკოსი, საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი. მოგესალმებით ირაკლი, მადლობას გიხდით იმისათვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ჩვენ საკმაოდ მნიშვნელოვანია ეს თემა. გორის თითქმის ყველა მოქალაქისათვის, შეიძლება ითქვას გორის მუნიციპალიტეტის ყველა მოქალაქისათვის და მაცხოვრებლისათვის და რატომ? არის ერთი კატეგორია მოქალაქეებისა, რომელიც ამბობს, რომ აუცილებელია, რომ ქალაქებს, ქუჩებს, სადაც არის ნახსენები რუსული სიტყვები, თუ არის ის რუსის საზოგადოების მოღვაწეების სახელების მატარებელი, სასწრაფოდ შეეცვალოთ სახელწოდებები და მათ ქართული დასახელებები მიენიჭოთ და არის კატეგორია მოქალაქეებისა, რომლებიც ამბობენ, რომ ეს არ შეიძლება და ეს არის ისტორია ჩვენი ქვეყნისა და ჩვენი ქალაქისა. თავისუფლების ქარტია არის ის, რაც დაუშვათ ქვეყანაში საბჭოთა და ფაშისტური სიმბოლიკის აღმოფხვრას ემსახურება. აი ასე რომ განმარტოთ, რეალურად რამდენად არის, რამდენად ჩდება კანონის ფარგლებში ის, რომ თუნდაც გორში და გორის მუნიციპალიტეტში რამოდენიმე ქუჩას ჰქვია რუსული წარმომავლობის სახელი და არის თუ არა ამ ქუჩებისათვის სახელების შეცვლა საჭირო. მადლობა მოწვევისთვის და საინტერესო თემის წამოწევისთვის. ამას რა თქმა უნდა კომპლექსური საკითხია და ბევრი შრე აქვს. ნაწილი არის პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ თანამედროვე სახელმწიფოს საზოგადოებისთვის, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ დემოკრატიული სახელმწიფო არის და არა რაღაცა დიქტატურული ან ტოტალიტარული რეჟიმის მემკვიდრე ან ასეთივე რეჟიმი, წესით ეს ცხადი და ერთმნიშვნელოვანი უნდა იყოს და საზოგადოება უნდა თანხმდებოდეს, რომ კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულებების, მასობრივი პოლიტიკური რეპრესიების და განადგურების, არქიტექტორების სახელების განდიდება, მათი საჯარო სივრცეში პატივისცემით წარმოჩენა, ძეგლების სახელით იქნება ეს ქუჩების სახელით, მემორიალებით თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ მიუღებელი არის და პირიქით, ანუ საჯარო სივრცე მაქსიმალურად უნდა აჩვენებდეს ამ კატასტროფის კვალს, ხსოვნას და აფრთხილებდეს საზოგადოებას, რომ ეს არის მიუღებელი, ეს არის ვთქვათ ბოროტება და ეს არის გაფრთხილება, რომ არასოდეს მსგავსი რაღაც არ უნდა განმეორდეს. ანუ ამ შრეს მიეკუთვნება, როდესაც ვსაუბრობ, რომ სრულიად ვთქვათ მიუღებელი ერთი მხრივ ამ თანამედროვე ღირებულებებისთვის და ხედვისთვის და ასევე კანონმდებლობის, რომელიც ასე თუ ისე მიიღო ჩვენმა სახელმწიფომ 2010-11 წლებში დაახლოებით, ამას ეწინააღმდეგება და არღვევს ის ფაქტი, რომ ცენტრალური გამზირი პროსპექტი გორის ჯერ კიდევ სტალინის სახელობის არის, ოფიციალური დოკუმენტაციაში ასე ადმინისტრაციული მმართველობითი დაწესებულებები ამ მისამართით ფიგურირებენ, ანუ ეს არის პრინციპში სამარცხვინო და კარგ წარმოდგენას კარგ სფრთხალებში უქმნის ყველა ცივილიზებული სახელმწიფოს საზოგადოების წარმოადგენას თუ ვინ ვართ როგორც საზოგადოება, როგორც სახელმწიფო, როდესაც აი ეს ელემენტარული კითხვა ვერ გაგვირკვევია და რაღაცა შიშების თუ როგორ შეიძლება ითქვას რევერანსების გამო პროსტალინურად განწყობილი უმცირესობის მიმართ ჯერ კიდევ ამას ინარჩუნებს ჩვენი ცენტრალური მთავრობა თუ ადგილობრივი ხელისუფლება. ანუ ეს ერთი შეხედვით ცხადია, თუმცა როგორც თქვენ აღნიშნეთ, პრობლემას უფრო ფართო, ასე ვთქვათ, სპექტრი აქვს, როდესაც საუბარი არის უფრო ესეთ მემკვიდრეობას, რომელიც კულტურულ შრეში გადის და ხშირი არის დასახელებები ქუჩების თუ ადგილების, რომელიც უკავშირდება მაგალითად რუს საზოგადო მოღვაწეებს რუსეთის იმპერიის პერიოდიდან და ხშირად არის გამორიცხული საბჭოთა პერიოდისაცაც კი. ანუ ეს ძალიან რთული და ესეთი არაერთ მნიშვნელოვანი თემაა. ერთი მხრივ ეს არის შედეგი საბჭოური მეხსიერების პოლიტიკის, როდესაც ვთქვათ პუშკინის სახელი და პუშკინის მაგალითად ქუჩები და ძეგლები თუ მემორიალები უნდა ყოფილიყო საერთო მთელი საბჭოეთის მოსახლეობისთვის, მაგალითად ჩვენ გორშიც გვაქვს პუშკინის ქუჩა.
გორშიც არის. ან როგორც რუსული კულტურის ერთ-ერთი ნიშანი, როგორც შეიძლება ითქვას, იკონური სახე, რომელზეც დიდი კამპანია ჰქონდა საბჭოთა 30-იან წლებში, რომელიც ექცია სიმბოლოდ და ნუ ეს მოდის ინერციით, იგივე ვთქვათ ლერმონტოვის, განსაკუთრებით კავკასიაში მისი კვალიდან გამომდინარე, რომ კავკასიაში იმოგზაურა, მსახურობდა და ასე შემდეგ. ანუ ესეც არის რუსული იმპერიული მემკვიდრეობის ნაწილი და შემდეგ უკვე საბჭოთა მეხსიერების პოლიტიკაში გადამუშავებული. მაგრამ ძალიან ესე თქვათ, არაერთ მნიშვნელოვანი არის ერთი მხრივ შეგვიძლია ესე შევხედოთ და ჩავთვალოთ, რომ ეს უკვე არის დრომოჭმული, მიუღებელი რუსული იმპერიული კოლონიალიზმის მეხსიერების პოლიტიკის ნაწილი არის და დღეს, როდესაც კოლონიალიზმიც ასევე მნიშვნელოვანი ნაწილია საზოგადოებრივი დისკურსის, რომ უნდა გათავისუფლდეს სამედროვე საზოგადოება ამ კოლონიალიზმის შედეგებიდან, აქ თითქოს რუსული კოლონიალიზმი არ ფიგურირებს, როცა რეალურად კავკასიისთვის ეს იყო კატასტროფული და იგივე თქვათ ლერმონტოვის პოზიციები, როგორც რუსეთის იმპერიის სამხედრო წარმომადგენლის კავკასიელი ერების მიმართ, სუფთა, ასე ვთქვათ, კოლონისტური იყო და გენოციდური კამპანიების მხარდამჭერი იყო, ხო? ანუ ამ ყველაფრის გაცოცხლება ძალიან მნიშვნელოვანია და რაღაც მომენტში თუ საზოგადოება ამ ყველაფრის თვალს გაუსწორებს და იტყვის, რომ ამის ფონზე ეს გადაწონის, თქვათ, იმ შემოქმედებით და კულტურულ სიკეთეებს შეგვიძლია ასე ვთქვათ, რაც იგივე პუშკინი იქნება, ეს ლერმონტოვი თუ ჩერნიშევსკი თუ ნეკრასოვი თუ უამრავი შეგვიძლია ჩამოთვალოთ, ხო, რუსული კულტურის და საზოგადოებრივი პოლიტიკური ცხოვრების მე-19 საუკუნეში, მე-20 საუკუნის დასაწყისში ამ წარმომადგენლების თუ თვლით, რომ აი ეს წონასწორობა არის იმის სასარგებლოდ, რომ მათი პოზიციები, მათი მნიშვნელობა ჩვენი თანამედროვე საზოგადოების მეხსიერებისთვის და ასე ვთქვათ, ღირებულებებისთვის მიუღებელია, მაშინ წესით შეიძლება რომ ეს ნაბიჯიც გადაიდგას და ამიტომ ეს შედარებით უფრო სადისკუსიო თემა, ვიდრე თქვათ ერთმნიშვნელოვანი, როდესაც საქმე ეხება პირდაპირ დანაშაულის და მასობრივი დანაშაულებების და აი წარმოუდგენელი მასშტაბის მე-20 საუკუნის უზარმაზარი პოლიტიკური რეპრესიების თუ ეთნიკური დეპორტაციების თუ სოფლიო ომის გაჩაღების მთავარი არქიტექტორების, როგორც ტოტალიტარული რეჟიმის სიმბოლოების და მთავარი სასულიერო სუბიექტების სახელები და მათი განდიდება, რომ არ უნდა ხდებოდეს და პირიქით ამ დანაშაულების მასშტაბის და ასე ვთქვათ, კატასტროფულობის გაცნობიერებაზე უნდა იყოს ორიენტირებული როგორც სახელმწიფო მეხსიერების პოლიტიკა, ისე ცენტრში, ისე ადგილობრივ დონეზე, ამაზე ძალიან რთული არის, რომ რაღაცა, ასე ვთქვათ, წიაღსვლები გქონდეს და რაღაცა არგუმენტები მოიძებნებოდეს ამის საწინააღმდეგოდ, ხო? ანუ ეს უფრო ერთმნიშვნელოვანია, ვიდრე ვთქვათ, ისეთი საზოგადო და კულტურის მოღვაწეების სახელების კვალი, რომელიც საბჭოთა და რუსული იმპერიის მეხსიერების პოლიტიკით დღემდე მოაღწია ჩვენამდე და ცოტა რთულია მასთან გამკლავება ჯერჯერობით. დიახ, გამოსავალზე უნდა კითხოთ იმ ფონზე, როდესაც მე ვთქვი დასაწყისში, რომ მაგალითად, როდესაც ჩვენ საუბრობთ გორზე, არაერთხელ ყოფილა სამოქალაქო საზოგადოების ნაწილის მხრიდან ინიციატივა იმისა, რომ სტალინის ქუჩას გადარქმეოდა სახელი, რასაც ყოველთვის მოჰყოლია წინააღმდეგობა საზოგადოების მეორე მხრისგან. გარდა ამისა, თავისუფლების ქარტიას თავიდანვე ჰყავდა კრიტიკოსები, რომლებიც აცხადებდნენ, რომ კანონის სრულფასოვან ამოქმედებას მოჰყვებოდა საბჭოთა დანატოვრის განადგურება და ბევრი შენობის ნგრევა ან დამახინჯება იმ შენობებისა, რომლებიც მათივე თქმით უკვე წარმოადგენდნენ საქართველოსა და ქართველი ხალხის ისტორიას. ეს არის ცალკე სადაო საკითხი, რამდენად რა წარმოადგენს, რა თქმა უნდა, ჩვენ ადამიანები, მე მაგალითად საკუთარ მაგალითზე რომ ვისაუბრო, შეიძლება რაღაცა გარკვეული პერიოდი გამიჭირდეს კიდე სხვა სახელიც რომ დაერქვას
სტალინის ქუჩის სხვა სახელით მოხსენიება, თუმცა რა თქმა უნდა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩემი შვილი ისევ სტალინის ქუჩას დაუძახებს მას და მე ამიტომ შეიძლება ვემხრობი სწორედ სამოქალაქო საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც ითხოვს, რომ ეს სახელი არის შესაძლებელი. გამოსავალი რა შეიძლება იყოს ასეთ დროს, როდესაც მსგავსი საკითხები საზოგადოებას პირდაპირ გაგებით ორ ნაწილად ხლეჭს. ხო, ეს ამაზე შეგვიძლია ვიდეოთოვე გამოდოთ, რამდენად პროპორციულად იხლიჩება ბრალებში საზოგადოება და რამდენად აქვს აქ რაოდენობას მნიშვნელობა, როდესაც ესეთ ფუნდამენტურ ღირებულებებს ეხება საქმე, ხო, ჩვენ საუბრობთ. ანუ ამ შემთხვევაში თუნდაც გორის მაგალითზე თუ ვიმსჯელებთ ირაკლი, ბოდიში გაწყვეტინებთ, გორის მაგალითზე პრობლემა ის არის, რომ დავუშვათ საზოგადოების ერთი ნაწილი ამბობს, რომ უნდა შეიცვალოს, საზოგადოების მეორე ნაწილი ამბობს კატეგორიულად, რომ არ უნდა შეიცვალოს. Ამ შემთხვევაში უნდა ვაღიაროთ, რომ ეს უფრო კატეგორიული ნაწილია, რომელიც ამბობს, რომ არ უნდა შეიცვალოს, მაგრამ საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც რომელიმე მხარეს ძალას მიანიჭებს, როგორც წესი დუმს და არ ერევა აი ამ კამათში. ისე თითქოს მას ეს საერთოდ არ ეხება. ანუ კონფორმიზმის წილით საკმაოდ დიდი არის, უბრალოდ გამოსავალს როცა ვსაუბრობთ, აქ მნიშვნელოვანი არის, რომ აი ეს კონსენსუსი შედგეს კანონის დონეზე და შემდეგ ამ კანონის აღსრულების აუცილებლობა მაქსიმალურად პრინციპულად აჩვენოს ცენტრალურმა ხელისუფლებამაც და ადგილობრივმა ხელისუფლებამაც. ეს ერთი. მეორე, თვითონ იმ კანონის კრიტიკა, რომელიც ახსენეთ, რომ პრობლემური იყო, რა თქმა უნდა, ქონდა ხარვეზები, პრობლემური იყო, იმას ვეთანხმებით, რომ ტოტალიტარიზმის სიმბოლოების და არქიტექტორების და დამნაშავეების შეიძლება ითქვას კანდიდატება არ უნდა ხდებოდეს და მათი ვიზუალური გამოსახულება საჯარო სივრცეში არ უნდა იყოს, მაგრამ რა მეთოდებით უნდა მოხდეს ამისი მოგვარება, აი ეს არ იყო კაფეოდ გაწერილი და წარმოდგენილი, რასაც ესე რამდენიმე მაგალითად მოყვა პირდაპირ განადგურება არქიტექტურის ელემენტების, ხო, ამაზე იყო დისკუსია, სამართლიანი დისკუსია იყო, რომ ესეთი მიდგომა არაპროდუქტიული არის, პირიქით ვანდალიზმს ემგავსება და უნდა მოხდეს შეფასება, რამდენად ღირებული არის ესა თუ ის ნიმუში, რომელიც ამ სიმბოლიკას მოიცავს, როგორც კულტურული მემკვიდრეობა, როგორც ამ პერიოდის და ეპოქის ამსახველი არტეფაქტი შეიძლება ასე ითქვას და შემდეგ სახელმწიფოს და საზოგადოებას უნდა ყოფნიდეს იმის რესურსი და ასევე გამოცდილება მარტივად შეიძლება მოიძიოს, რომ როგორ გამოიყენოს თუნდაც ესეთი ნაშთები პირიქით საგანმანათლებლო დატვირთვით, ანუ დარჩეს, ოღონდ ეს არ იყოს არა კანდიდატებისთვის და არა ვთქვათ პოზიტიურად წარმოჩენისთვის ამ ტოტალიტარული წარსულში, არამედ პირიქით, როგორც ნიმუში, როგორც რესურსი, რომელიც გადაიქცევა საგანმანათლებლო რესურსად, რომ აჩვენო, აუხსნა მომავალთაობას მოქალაქეებს, რომ აი ეს ამ სიმბოლოს უკან რა ისტორია დგას და რამძიმე ისტორია დგას და აი ამას მიიღება მთელი საგანმანათლებლო პროცესი, ხო? ანუ არ როცა ამოსაუბროთ, ეს ნიშნავს, რომ გამოსავალი არის ერთი მხრივ პრინციპული ხედვა და პოლიტიკა სახელმწიფოს მხრიდან და მეორე, რომ ეს უნაყოფო არის საგანმანათლებლო რესურსების გარეშე, განათლების პოლიტიკის გარეშე, რომ მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია, მაქსიმალურად მეტი მისაწვდომობა იყოს ტოტალიტარიზმის კვალზე, დანაშაულებებზე, სიმძიმეზე, ეფექტზე ჩვენ საზოგადოებაზე და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სახელმწიფო იყოს მზად, რომ გზა გაუხსნას და მხარი დაუჭიროს, თქვათ, იგივე მოქალაქეების ინიციატივებს ამ კუთხით, როცა ვსაუბრობთ, რომ არის მცდელობა, რომ გადაერქვას სახელი და ეს კამპანია იყო გორში იგივე სტალინის პროსპექტთან დაკავშირებით, მაგრამ ასე ვთქვათ, უშედეგოდ დასრულდა, რადგან ადგილობრივ ხელისუფლებას ეშინია ამ გადაწყვეტილების მიღება და სხვა ქალაქებშიც იყო მაგალითები და დღემდე არის, რომ თვითონ ადგილზე, როცა საგანმანათლებლო მუშაობა ტარდება სამოქალაქო ორგანიზაციების მიერ და აქტივისტების მიერ და ასე შემდეგ, როცა ამავე ქუჩის მაცხოვრებლებთან მიდის აი ეს ცოდნა და რესურსი, რომ რატო არის მიუღებელი თანამედროვე ცივილიზებული საზოგადოების და ქვეყნისთვის, რომ აი ამ სახელის უკდავყოფა ხდებოდეს ამ ქუჩის დონეზე, შემდეგ გაცილებით მარტივი ხდება, რომ მათ განწამოვიდეს ინიციატივა, რომ გადავარქვათ და აი მაგალითად ზუგდიდში იყო ამისი პრეცედენტები, რომ ეს ნაშთები სტალინის ბერიას ქუჩის თუ ამ შემდეგ შეიცვალა და მოსახლეობამ
მხარია უგო ამას და პირიქით ინიციატორებიც გამოვიდნენ და ამ სამართლობრივ მუშაობის შედეგად მათ აღმოაჩინეს, რომ რეალურად გაცილებით ასეთი ახლო მნიშვნელოვანი დამსახურებული და ამ ჩვენი თანამედროვე ღირებულებებისთვის მისაღები და ამ ღირებულებების დამნერგავი ადამიანების კვალი შეიძლება მოინიშნოს მათი სახელები ეწოდოს ქუჩებს, ვიდრე ვთქვათ იგივე მოსკოვის ქუჩა იქნება თუ არ ვიცი სტალინგრადის თუ არ ვიცი პავლოვის თუ სტალინის მაგალითად. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ირაკლი იმისათვის რომ ესე საინტერესო თავგიხსენით ის სიკეთეები რაც შეიძლება მოიტანოს იმან რომ კიდევ ერთხელ დავფიქრდეთ რა არის ზოგადად ჩვენთვის და ჩვენი ქალაქისათვის უკეთესი. მადლობა თქვენ იმისათვის რომ გამონახეთ დრო და ისაუბრეთ ნახვამდის. მადლობა.